ბადონ ბესან მიქავას თქვა. გამარჯობი ქართველებამ, ქრისტესთვის, ზვიადისთვის და საქართველოსთვის. თქვენ ნახეთ სია. ჩვენ როდესაც ვიძახით, რომ სისტემა უნდა დაინგრეს, აი ეს ის ხალხია, ვინც ეს სისტემა შექმნა, ვინც ეს სისტემას უდგას უკან ბატონებს. აქედან ვინც არის არც ერთი პასუხისგებაში არ მიცემულა და არავისთვის პასუხი არ მოუთხოვი. სანამ ეს ხალხი არ მიეცემა პასუხისგებაში, სამართლებრივად არ დაიკითხება ეს ხალხი და არ იქნება გარკვეული რა წვლილი, რას აკეთებდნენ ისინი აი ამ სამხედრო საბჭოში, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, როგორც იურიდიულად, ისე სამართლებრივად პუჩისტები მიერ შექმნილი ეგრეთ წოდებული სახელისუფლებო წყალებში ორგანო ელიტა. აი ეს ხალხი არის სათითაოდ დასაკითხი. ჩვენ როდესაც ვიძახით, რომ უნდა იქნეს ზვიად გამსახურდიას მკვლელი კი არა, მკვლელები დასჯილი, აი ეს ხალხი არის ის მკვლელები. ზვიად გამსახურდიას მკვლელობა მოამზადეს, დაგეგმეს ამ ხალხთან ერთად ედუარდ შევარდნაძე. გამიგეთ? ეს არის მთავარი დამნაშავე თავში, როგორც ბატონმა გიორგიმ წაიკითხა, თავში დგას ედუარდ შევარდნაძე, დანარჩენი ქვემოთ ვინც მოდის, ეს ხალხი ყველა აუცილებელია. რაც უფრო ადრე მოხდება ეს, მით უკეთესია. მე მომართავ ეხლა, მიმართავ ახალგაზრდობას, ახალგაზრდებო. აი ეს უბედური ცხოვრება რაც არის ამ ქვეყანაში დღეს, აი ამ ხალხის შედეგად არის. აი ამ ხალხმა გადაინაწილა საქართველოს ქონება, ამ ხალხმა გადაინაწილა საქართველოში არსებული ყველა ის ბედნიერება, რომელიც თქვენ გეკუთნით, თქვენს მამებს ეკუთნის, თქვენს ბაბუებს ეკუთნის, თქვენს შვილებს ეკუთნის და თქვენ გეკუთნით. ეს ამ ხალხმა, ეს საბჭოთა ნომენკლატურამ ჩაიგდო ხელში, ესენი მართავენ, ესენი არიან თავში, ესენი არაძლევენ არანაირ ბიზნესს საქართველოში განვითარდეს, არაძლევენ საშუალებას ინვესტიცია შემოვიდეს. ვინც კი შემოვიდა, ყველა სყრიან აქედან, რამე თუ მათი ეს არის, საჯიჯგნია ეს, ეს ქვეყანა მათთვის ეს სამშობლო კი არ არის. ეს არის სადაც მათ აქ ფულს ატრიალებენ და სხვას აქ არავის არ უშვებენ. ამიტომ არის ამ ქვეყანაში არაზუსტ არ იქნება არანაირი დემოკრატია, იმიტომ რომ სადაც არ არის თავისუფალი პრესა, სადაც არის თავისუფალი, არ არის თავისუფალი ბიზნესი, სადაც არ არის არაპოლიტიკური ფული, ეს ყველა პოლიტიკური ფულია. სანამ ეს არ იქნება აქ, არ იქნება არანაირი თავისუფლება ჩემო კარგებო. მადლობ ყურადღებისთვის.